გზა, რომლის მშენებლობაც წრებია პროტესტის ფონზე გრძელდება. ახალშენის მეურნეობაში მცხოვრებლები ამტკიცებენ, რომ სახლებს ებზარებს ბათუმის შემოვლითი გზის მონაკვეთზე მიმდინარე სამუშაოები იწვევს. საუბრობენ განვითარებულ მეწყრულ პროცესებზეც. ახლა მათი მთავარი მოთხოვნა განსახლება. მაგისტრალის მშენებლობას საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს და იგი მახინჯაურს, განთიადს, კაპრეშუმს, სალიბაურს, ფერიას, მახვილაურსა და ხელვაჩაურს გაივლის. Იატაკის გარდა ზოიძეების კუთვნილ სახლში დაზიანებული კედლებიცაა. საცხოვრებელს, რომლის ნაწილს ოჯახი კომერციული მიზნით იყენებს, ბზარები აქვს. ახალშენის მეურნეობაში მცხოვრებლები და მათი ნათესავები ყვებიან, რომ ამ მდგომარეობამდე შენობა გვერდით მიმდინარე ავტობანის მშენებლობა მიიყვანა. მათი მტკიცებით სიტუაცია განსაკუთრებით ბოლო ორი კვირის განმავლობაში დამძიმდა. აფეთქებების შედეგად აგერ ხედავთ ორივე სტეკლები ჩამოყრილია ახლა ძალმა მოხვეტა ხوار დადიებდნენ აქ კიდევ წყალი არ შემოდიოდა აქეთ ახლა წყალი სამსია ეგერ ღერთვან უხნას მაგრამ რობრამე მოხდეს გარეთ კი ეს სურათია მიწის მასა აქ ზედა ჯოჭოში განვითარებული მოვლენების პარალელურად ჩამოწვა მეწყრული პროცესების შედეგად მდგომარეობა დამძიმდა და ზოიძეებს ახლა საკუთარ სახლში ღამის გათევის ეშინიათ დავით ზოიძემ ხელვაჩაურის მერიას განცხადებით უკვე მიმართა თუმცა ჯერ კიდევ ველის როდის გაახსენდება ის სახელმწიფოს ასე ცხოვრობ მე ახლა 8 წელია და აი ეს რაც რემონტი დაიწყეს სამხრეთთან ამის მერე მიიღო ბზარები და დიდი წვიმის შედეგად წარმოიშვა შვავი ფუაკანი არ გაგეთ ან ყორი ან ჩათოცხალი კიდე ჩარჩამოისხა შეუძლებელია ცხოვრება თხოვთ თავრობას რომ მას დაგვეხმარს საცხოვრებელი ავტობანიდან ზუსტად 39 მეტრში მდებარეობს ოჯახის წევრები ამტკიცებენ რომ რადიუსი თავად გაზომეს იმის გარდა რომ სახლის დაბზარვას მშენებლობას უკავშირებენ საუბრობენ სხვა სახის დისკომფორტსაც თავი ზოიძეს ვერ გაურკვევია რამდენი მეტრის დაშორებით უნდა იყოს სახლი ავტობანიდან რომ სახელმწიფო მათი განსახლების გადაწყვეტილება მიიღოს თავიდან ვარაუდი 70 მეტრი იყო. მერე ჩამოვიდნენ 50-ზე. რანაირად ვერ გავარგვეთ, ვისაც მივმართეთ. სიმართლე ვერსად ვერ გავიგეთ და რა ვიცი, ახლა მოვითხოვთ რომ გამოყონ კომისია და დაადგინონ დისტანცია სახლიდან ავტობანამდე რამდენია საცხოვრებელი სახლის. დილის საათებში, შუა დღის საათებში, დღეში სამჯერ არის აფეთქება. ხოდა ძალიან გვეშინია გამოვდივართ ტრასაზე გავდივართ რომ სახლი არ ჩამოინგრეს ხოდა ასევაც 3-4 წელია კი ხედავთ ბოლოს შედეგს ჩამოწვა მეწყერი გორა მოგვადგა სახლზე აგი პატარა ბიზნესი გვაქვს პურის ფულს ვაკეთებთ და ხალხი ვერ შედის საპირფაროში ზოიძეების პრობლემას არ იცნობენ საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში. უწყებაში გვითხრეს, რომ საკითხს ზედამხედველი კომპანია ხვალვე შეისწავლის და გადაწყვეტილებასაც შესაბამის მიიღებენ. მიშა უჯმაჯურიძე ამტკიცებს, რომ სტანდარტი რადაშორებით უნდა იდგეს სახლი ავტობანიდან, რომ მისი გამოსყიდვა მოხდეს, არ არსებობს. მისივე თქმით, ინფორმაცია 50 მეტრიანი რადიუსის შესახებ არასწორია. დაარსული ინფორმაცია და მაგას ყოველ შემთხვევაში გზების დეპარტამენტის ასეთი წარმომადგენელი არ ეწოდა აღნიშნულ მოქალაქეს ეთქება მაქსიმალური ყურადღება ხვალვე ზედამხედველი კომპანიის წარმომადგენელი გამოცხადებიან ადგილზე ირაგადვა ჩართული აღნიშნული საქმის მოგვარებაში დეტალურად ჩამადგენებენ საქმის ფუში ნახავთ აქამდე რატო ვერ ხორციელდებოდა შესაბამისი კონტროლი შესაბამისი კონტროლი ყოველთვის მიმდინარეობს მათ შორის ზედამხედველი კომპანიის მიერ თუმცა მოქალაქე შეიძლება მე არ ეხა მოქალაქე ზუსტად რა პრობლემას ადგილზე მოხდება შესაბამისი რა ფორმით ან როდის დაეხმარება ხელვაჩაურის მერია მეწყერსაშიშ ზონაში მცხოვრებლებს. მერის მოადგილე პრობლემას იცნობს. კახაბერ ფუტკარაძემ ჩვენთან საუბარში თქვა, რომ ზოიძეებმა უწყებას განცხადებით 5 ოქტომბერს მიმართეს. რეაგირება კი გეოლოგების დასკვნაზეა დამოკიდებული. საკმაოდ მძიმე სიტუაცია ფონია იქ ადგილზე და ამ ადამიანმა, ანუ თქვენმა წარმომადგენელმა ეს ფოტოები, სურათები ნახა. იცი სავარაუდოდ მდგომარეობა. არ ფიქრობთ რომ როდესაც ესეთი სიტუაცია გვაქვს და ესეთი გამოცდილება მით უმეტეს რამდენიმე დღის წინ ჯოჯოში განვითარებულ მოვლენებს გულისხმობ. ცოტა უნდა დაჩქარდეს ასეთ სიტუაციებზე რეაგირება. გასაგებია როგორ უნდა დაჩქარდეს. ყველა დღე კიდევ ერთხელ გეუბნებით დაახლოებით 25-დან 30-მდე ოჯახის შესწავლა მიმდინარეობს. და დანარჩენი შეკითხვებით უკვე მიმართეთ გეოლოგებს. მე ვერ გაქცემთ პასუხს, რამდენად უნდა დაჩქარდეს და რამდენად უნდა როგორც კი მათ მიერ ხდება ამ ინფორმაციის მოწოდება, შესაბამისად პრესიერ რეაგირებას ვახდენ. თუმცა რა იმე ცუდი სცენარით რომ განვითარდეს მოვლენები, ამ შემთხვევაში პასუხებს ვინ იღებს? პასუხისმგებელი გეოლოგი გახდება? კიდევ ერთხელ გიმეორებთ, უშუალოდ უნდა მიმართოთ ამ შეკითხვით გეოლოგს.
ვიდრე სახელმწიფო უწყებების ზოიძეების პრობლემას ეცნობიან, რამდენიმე მეტრში ავტობანის მშენებლობა მიმდინარეობს, ადამიანები კი კვლავ რისკის შემცველ გარემოში ცხოვრობენ.